მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მითხა თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო წლის ბორბალი ასე თემაზე. იჩხუბეთ და ცალცალკე ხართ. ნახოთ, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად. ხუთი შეკითხვა იქნება დასმული. მისი ფიქრები, მისი გრძნობები, სურ შერიგება, გამოჩნდება ისევ და აქ შეიძლება კიდევ ჩავამატო ერთი შეკითხვა. არის მისკენ ვინმე სხვა? აი ესე შეიძლება ჩავამატო. მეექვსე შეკითხვა. სხვა. აი ესეც უნდა განვიხილოთ ეს თემა. სხვა თუ არის მისკენ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ანუ იჩხუბეთ და ცალცალკე ხართ. ნახოთ, რა ხდება, როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. დავიწყოთ. ტარო გაიშლება, როგორც გითხარით, სქემის მიხედვით, ექვს პოზიციად. მისი ფიქრები, პირველი. მისი ფიქრები. რას ფიქრობს აი ახლა ამ სიტუაციაში, როცა ორივე ნაჩხუბრები ხართ და ცალცალკე ხართ? ვნახოთ, შეიძლება აი ამ დროს, ამ მომენტში უფრო ენატრებოდეთ. ვნახოთ, რას ხედავს ტარო. მეორე, მისი გრძნობები. მესამე, სურ შერიგება. მეოთხე, გამოჩნდება ისევ. მეხუთე, შერიგების პერსპექტივა. და მეექვსე, სხვა. თუ არსებობს მის ცხოვრებაში სხვა ვინმე. იქნებ სწორედ ეს სხვა ვინმეა იმ ჩხუბის მიზეზი, რაც თქვენ შორის მოხდა. თქვენი დაშორების მიზეზი. ნახოთ, პირველი. მისი ფიქრები. მისი ფიქრები, ათიანის თასები. მისი ფიქრები არის აი ეს, მას სურს თქვენთან ერთად ყოფნა, ერთ ოჯახად ყოფნა. მე მგონი ხედავთ, ათიანის თასები ამოვიდა, ეს არის დიდი სიყვარული, დიდი სიყვარული, დიდი მონატრება. მე არ ვიცი, შეიძლება აქვე ჩავხურო კარტი და შევწყვიტოთ გაგრძელება. საუბარი შევწყვიტოთ, იმიტომ რომ ისეთი კარტი ამოვიდა, რომ აქ რაღაზე უნდა შევეკითხოთ, მე არ ვიცი. შემდეგი შეკითხვა რა უნდა იყოს ამის მერე? ვნახოთ. მეორე, მისი გრძნობები. ვნახოთ, მისი გრძნობები. ეს ადამიანი ძალიან ნერვიულობს და ფიქრობს, მას ეშინია და ის ნერვიულობს, რომ ეს წარსულში არ დარჩეს, აი ასე. კი მოხდა ეს ჩვენი ჩხუბი, ფაქტია, რომ ახლა დაშორებულები ვართ, მაგრამ აი ასე არ დავრჩეთ. და ფიქრობს იმაზე, რომ ვაი თუ ასე დავრჩით, როგორ უნდა ვიყო მე ამ ადამიანის გარეშე. აი ამ ფიქრებშია. თქვენი ფიქრები არ ვიცი. მეორე, მესამე, სურ შერიგება. ჩვენ ვსაუბრობთ მასზე. სურ შერიგება, მესამე. სურს. აი ეს ჩხუბი, ეს კამათი და აი ეს სიტუაცია, რაც მოხდა, რა სიტუაციაშიც აღმოჩნდით თქვენ ორივე, ხო? ეს სიტუაცია არის ერთგვარი ბარიერი, რომელიც გამოაჩენს თქვენ ორივეს გრძნობას, იცით? და მონატრებას. ხანდახან კარგია აი ასეთი ჩხუბი, ასეთი კამათი, რომ დაინახოთ საკუთარ თავში აი ტკივილამდე მისული მონატრება, რომ თქვენ გენატრებათ ეს ადამიანი. ასეთი ჩხუბები, ასეთი კამათები არის მკურნალი, ასეთი ძალიან ისეთი ღრმა ურთიერთობისა, როგორც თქვენ გაქვთ. ეს არის ნამდვილი სიყვარული, როცა ადამიანები უერთმანეთოდ ვერცლებენ. ეს იყო მესამე. მეოთხე, გამოჩნდება ისევ. ნახოთ, მისი გამოჩენა. ასე როგორ ადგინეთ მას გული? ფაქტიურად ეს ადამიანი ახლა არის აი სული და სხეული ტკივა. გაჩვენოთ.
სული და სხეულით კი ვა მას გონია რომ დასრულებულია ეს ყველაფერი, დასრულებულია ურთიერთობა. ძალიან დიდი დარდი ჩანს ამ არკანზე, მე მგონი თქვენ თვითონაც ხედავთ. ტარო რომ რებუსის პრინციპით იკითხება, ესეც ვიცით უკვე. და მე მგონი თქვენ ხედავთ, როგორი სიმძიმე ჩანს ამ არკანიდან, ამ პიროვნების. სულიერი სიმძიმე და არა მარტო სულიერი, სხეულზედაც გადადის, აი ტკივა მას ყველაფერი ტკივა ამ დარდისგან. მეხუთე. შერიგების პერსპექტივა ვნახოთ. შერიგების პერსპექტივა, აი ამასთან დაკავშირებით, ფაქტიურად ეს ადამიანი არის ავად. მას ხვა არაფერი არ აინტერესებს, არაფერი არ ახალისებს, არაფერი არ უხარია, არავინ არ უნდა, არავინ არ სურს სხვა. უნდა ხართ მარტო თქვენ. უნდა მარტო თქვენთან ყოფნა, თქვენს გვერდით ყოფნა. მე-6-ე. თუ არსებობს სხვა ვინმე მის ცხოვრებაში. სხვა ვინმე არ არის არავინ. არავინ არ არის მის ცხოვრებაში სხვა. შეიძლება იყო ადრე, მაგრამ ეს გადავიდა წარსულში. შეიძლება იყო. მოდით ახლა ჩავეკითხოთ თქვენი მონატრება. საუბრობთ სულ მასზე, მაგრამ თქვენზე არ გვიკითხავს ტაროსთვის. თქვენი მონატრება, თქვენი გრძნობები იმის მიმართ, როგორია, რას განიცდით, რა მონატრება, რა გრძნობა ეს. თქვენი მონატრება, კი ბატონო. რა საინტერესო ახლა მე რო თქვენ ხედავდეთ, როგორი ნახეთ არგანი ამოვიდა, თქვენ ეძებთ გზას. გზებს ეძებთ, როგორ მოხდეს მასთან დაახლოება, როგორ მოხდეს მისი დაბრუნება, როგორ მოხდეს მისი ამ ურთიერთობის აღდგენა, ამ ურთიერთობაში დაბრუნება, ორივესი. საკუთარ თავს ეკითხებით, როგორ უნდა უშველოთ ამ ყველაფერს. ნახოთ თქვენი ნაბიჯები რამდენად უშველის ამ ურთიერთობის აღდგენას. უშველის. თქვენი ნაბიჯები უშველის ამ ურთიერთობის აღდგენას, ამოვიდათ უზების მონეტები. გააცოცხლებს ამ ურთიერთობას. თქვენი ნაბიჯები იქნება ერთგვარი რეაბილიტაცია, რეანიმაცია ამ ურთიერთობის. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. იქნებ მისი ნაბიჯები ჩანს. მე ვიცი ხო თქვენ ელოდებით, რატომ მე მანგად მოდგას დაენაბიჯები. ისიც ელოდება თქვენგან ნაბიჯებს. თქვენც ელოდებით, ისიც ელოდება და აი ამ მოლოდინის რეჟიმში გადის დრო და შეიძლება განელდეს კიდევაც ეს მონატრების გრძნობა. მისი ნაბიჯები ვნახოთ. მისი ნაბიჯები, ის გელოდებათ თქვენ, აი გელოდებათ თქვენ. ნახოთ როგორ მიიღებს თქვენს ნაბიჯებს ეს ადამიანი. ეს ელოდება ეს ადამიანი, ელოდება. მე აქ არ ვაკონკრეტებ ვიზებს საუბრობ. ქალბატონზე ვსაუბრობ თუ მამაკაცზე ვსაუბრობ. ორივესთვის არის ეს. ვინ როგორ მიიღებს ამ ინფორმაციას? ვის მიესადაგება ეს ინფორმაცია? ვის ცხოვრებას მიესადაგება? რომელიღაცა აი ამ მდგომარეობაშია, ელოდება. ელოდება თავის პარტნიორის გამოჩენას. შეიძლება თქვენ იყოთ, შეიძლება ის. ეს მოლოდინი ისეთი შესამჩნევია, ისეთი შესამჩნევი, რომ თქვენიანები გამჩნევენ. ეს არის სევდანარევი. სხვათაშორის რაღაც კარგი ინფორმაციასაც იგებთ კონკრეტულად იმ პიროვნებისგან. ვნახოთ თუ ჩაერევა ვინმე ამ ურთიერთობაში, თქვენ შერიგებაში თუ ჩაერევა. ჩაერევა კი არა და პირიქით უშლის ხელს ვიღაც. უშლის ხელს, აი სწორედ ეს არის ის პიროვნება, ვის გამოც მოხდა აი თქვენი დაშორება. ამ პიროვნების არ არის გამორიცხული, რომ მან დაატრიალა ეს ინფორმაცია, რომელზედაც მერე თქვენ ლამის დახოცეთ ერთმანეთი. შეიძლება მაგიას მიმართა ამ ადამიანმა. ესეც არ არის გამორიცხული, დღეს ისეა გავრცელებული მაგიები. ქალები კაცებს უკეთებენ მაგიას, მამაკაცები ქალებს უკეთებენ მაგიას და თქვენ წარმოიდგინეთ, მამაკაცები უფრო აქტიურობენ ამ მაგიებში, ვიდრე ქალბატონები. მაგალითად გაოცებული ვარ. გაოცებული ვარ, მამაკაცები ისეთ მაგიებს ატრიალებენ. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა. აბა ვნახოთ ამ ადამიანის უკან დახევა, ამ მაგიის განეიტრალება ვნახოთ, რამდენად არის შესაძლებელი.
თქვენ გეცოდინებათ ალბათ, ვინც არის ეს ადამიანი. ეს არის გაბოროტებული პიროვნება, მარტო მყოფი, უფრო ქალია. ქალბატონი მარტო მყოფი, რომელსაც თავისი პირადი საკითხები არ გააჩნია და არის გაბოროტებული და ყველანაირად ცდილობს, რომ სხვას დაუნგრიოს ცხოვრება, სხვა გაამწაროს და ასე შემდეგ, დააშოროს სხვები და ასე შემდეგ. ესეთია ეს ადამიანი. სხვანაირად ვერ მოისვენებს. ნახოთ განეიტრალება ამ ადამიანის ბოროტებას. ამ ადამიანის ბოროტებას თუ განეიტრალებს, ეს იქნება ისევ მამაკაცი. მამაკაცი, რომელიც, მე მგონი, კეთილად უნდა დაუდგეს ამ ქალს. ვინ არის ეს მამაკაცი და ვინ შეიძლება იყოს, თქვენთვის მომინდვია ეს. მე რაღაც ეჭვები მაქვს, მაგრამ თქვენთვის მომინდვია. ამ მამაკაცს შეუძლია, რომ დააცხროს ამ ქალბატონის ბოროტი ვნებები. ეს ქალბატონი რას მოითხოვს ამ მამაკაცისგან? ნახოთ, რას მოითხოვს. ყურადღებას. მოითხოვს ყურადღებას და ზრუნვას. მაგრამ მამაკაცს არ უნდა ნაბიჯის გადადგმა. მამაკაცს არ უნდა ნაბიჯის გადადგმა, აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები. აღარ უნდა ის ურთიერთობა, რაც ჰქონდა აი ამ პიროვნებას. სავარაუდოდ აქ გამოიკვეთა ძველი ურთიერთობა, რომელიც აფუჭებს თქვენთან ამ მამაკაცის ურთიერთობას. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, დარწმუნებული ვარ, ძალიან ისეთი ცხოვრებისეული ინფორმაცია, არ არის უცხო და არ არის იშვიათი. მესამე პიროვნება ჩართული ქალის სახით, რომელიც ცდილობს, რომ გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა. აი ეს არის და ეს. ჩვეულებრივი ამბავი, ცხოვრებისეული ამბავი. და აი ამ ქალბატონის დაწყნარება, დამშვიდება, დაშოშმინება შეუძლია მხოლოდ აი ამ მამაკაცს, რომელიც ფიქრობ, რომ ეს არის თქვენი პარტნიორი. რა დააწყნარებს ამ ქალს? დააწყნარებს მონეტები, რომელიც ხელში უჭირავს ამ მამაკაცს. მონეტები და ფინანსური კეთილდღეობა დაამშვიდებს ამ ქალს. სხვა არაფერი არ აინტერესებს. ამ ქალს და ამ კაცს ერთმანეთთან სხვა არაფერი არ აკავშირებთ და არ აინტერესებთ. აი ესე შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად და კიდევ დამავიწყდა ერთი შეკითხვაც დავსვათ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა მომავალში, ნახოთ, ეს ხომ მთავარი შეკითხვაა. ნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა მომავალში. თქვენი და მისი. თქვენი და მისი ერთად ყოფნის პერსპექტივა მომავალში. აქ იქნება რაღაც დამაპყოლებელი სიტუაცია, რომელიც უნდა გადაილახოს აუცილებლად მამაკაცის მიერ. კი ბატონო. აი ესეთი დილემის კი არა და ესეთი გამოუვალი სიტუაციის წინაშე დგება მამაკაცი, რომ ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს, თუმცა თქვენთან უნდა ყოფნა. ორი ადამიანის ყოფნა. ნაბიჯის გადადგმა უნდა, მეტი არაფერი, რისკიანი ნაბიჯის გადადგმა და ის აღმოჩნდება თქვენთან. აი ეს არის მეტი არაფერი. ტუზის თასები ჩანს, დიდი სიხარული ქალბატონისთვის. მე ვფიქრობ, რომ თქვენი ურთიერთობა გაგრძელდება, მაგრამ აი რამდენად იქნება ეს, როგორც დაოჯახებული წყვილი ისე. მოდით ამას თქვენ დაგიტოვებთ, აი ამას, ამ სიტუაციას. ამაზე აღარ შევეკითხები უკვე, თქვენ დაოჯახდებით თუ არა, ამას თქვენ თვითონ შეხედავთ, უბრალოდ გაუფრთხილდით ერთმანეთს და ეცადეთ, რომ აი ეს პიროვნება, ნუ შეგიძლიათ ამ მამაკაცს უთხრათ, თუმცა ამ პიროვნებამ იცის, როგორც უნდა მოიქცეს. რასაც თხოულობს ეს ქალი მისგან, ეს ძალიან კარგად იცის. ხო, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივაც ასეთი ჩანს, ურთიერთობა გაგრძელდება, მაგრამ რამდენად ჩანს ახლა დაოჯახება და რაღაც ერთად ყოფნა, ეს უკვე თქვენთვის მომინდვია. აი აქ ჩანს სიტუაცია, როცა მამაკაცს ვერ გადაუწყვეტია სერიოზულად, მოაწეროს თუ არა ხელი, დააკანონოს თუ არა ეს ურთიერთობა და ასე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის თქვენზე დამოკიდებული, გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას, მოეფერეთ ამ მამაკაცს, რომ თქვენს იქით სხვა გზა არ ქონდეს და სხვა არ აინტერესებდეს.
აი ესეთი რჩევები იყო ტაროსგან თქვენთვის. გამოხატეთ მოწონება, მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ჩამოწერეთ შეკითხვები, რაც უფრო კონკრეტული იქნება შეკითხვა, უფრო ზუსტ პასუხებს მიიღებთ. აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.